ოდილო გულო ხვირი ვერც ვერაზდროს გაჩუმდები სისხლიანი გზები თვიული მაგრამ მაინც დაუბრუნდები იქნებ ჩვენი ნაღდი ძმობი უტყუარი საბუთები იქნებ ზღვისი თოფი გჯობნის მაგრამ მაინც დაუბრუნდები იქნებ ბრძოლი იქნებ სისხლები იქნებ ჯობდეს თბილის სიტყვით თვის რწმენით და დიდი შიშით ალბათ მალე დაუბრუნდები იქაც ჩვენი საყვარელი სიმღერებით გავბრუნდებით ჩემი ძიმაც და გვიჭირს მაგრამ მაინც დაუბრუნდები ის კურთხევით და სხვა მიტროპოლიტ დანიელის მიხედვით კოდორის ხეობაში, ზემოაფარეთში გაიხსნა წმინდა გიორგის სახელობის მამათა მონასტერი. გმირ მოსახლეობას, რომელიც რამოდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს ღირსებას ქართველ ლიდერებს იცავდნენ, მათთვის ეს იყო განსაკუთრებული ნუგეში. კოდორის ხეობაში ცხოვრობ და თავიდან ჩემი პირველი შტაბიშირებები რაც შეეხება შტაბიშირებებს არის რომ შემოსვლიდან კოდორის ხეობაში იგრძნობოდა როგორც სულიერი თქვა სიცივე ადამიანთან ურთიერთობებს შორის ესე რა თქმა უნდა ძალიან ძიმე იყო სოციალური ფონდის მოსახლეობას შორის აქ იყო სროლები თქვა იყო განუკითხავობა არ იყო წესრიგი ინფრასტრუქტურა არ იყო თქვა კანონი თავრობისა და ასევე ჩვენი შემოსვლის შემდეგ თვითონ მოსახლეობა არა თქვა შეერაღებული თვალით შეუარაღებელი თვალითაც ეს ჩანდა რომ მოსახლეობა შორის შეწყდა შუღლი ობა თქვა სროლა რომელიც ყოველ საღამოს ფაქტურად იყო ხოლმე ხეობაში და აშფოთებდა მოსახლეობას ბავშვებს განსაკუთრებულად და ქალებს და თითქოს აქ არსებული მონასტრების ლოცვით და მოღვაწეობით თითქოს სულიერი გარემო დათფა და ადამიანებს გარკვეული იმედი გაუშთათ იმისა, რომ ხსნა მათი მოახლოებული იყო. დიდი შრომის და ღვაწლის შედეგად, მოღვაწეობის შედეგად აქ არსებული აკოფი ბერების, ამების, დედების ლოცვით ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ეს სიმძიმე, რომელიც ხეობაზე იყო, ფაქტურად ჩემს უმოხდა. ის ჯვარი, ძიმე ჯვარი, რომელიც ტვირთვას უკვე უჭირდა ხეობის მოსახლეობას, ეს თითქოს გაუადვილდა, შეუმსუბუქდა. სანამ საქართველოს ჯარი შემოვიდა კოდორის ხეობაში, კოდორის ხეობაში იმყოფებოდა დაახლოებით 2500-3000-მდე მოსახლე ადამიანი. მე მახსოვს დიდი დრო, როდესაც ვთქვათ ინტერესები და ამ დიდი ჯარი დგას, იცავდა პრაქტიკულად 7 ადამიანი მთელ ხეობას. მონასტრის წევრები мама ელისი ეგუმენი ელისი ბელკანია რაც გარდაცვლილის ხდებული და მე დროებით გავთავსდით ოჯახში ჩვენ ნათესავების მაგრამ ზუსტად 12 დღეში პროცეს წეში მოჩილებას ასრულებდი და ფიქსებს ამზადებდით მომასწრისთვის мама ელისი სამწუხარო ტრაუმა გასულა მოს სამის მოსკოვის კონტაქტში და ჩვენს მომენტში
ძმებზე უფრო მეტი ვინაიდან ის სულიერი ძმაცებთან ძმებზე მოასწრეს. ამიტომ ძალიან გამიჯერდა ტრაგედიისგან და მეუფედან ის კურთხევით დროებით გამომეყანეს ღვთაების მოათო მონასტერში იმ წელს. მე რამოდენ ხანი შიომის მონასტერში ვიყავდა, როდესაც მეტნაკლებად ვთქვათ გაიარა ამ ტრაგედიამ და ტრიუმმა 2002 წელს. უცნეს კურთხევით არათუ ვთქვათ შეუშინეთ იმ სიზნელებს, ამეთ გადაწყდა რომ დედათა მონასტერის გახსნილიყო ბოლოს ხეობაში წმინდანი მოსახლეობის უკვე. და არც მაშინ, როდესაც აფხაზის ბის და რუსების ჯარი შემოვიდა აგვისტოში, მაშინაც არ დაუკმო და ამას ყველაფერს მაინც ადგილობრივი მოსახლეობა განსაკუთრებულ მას ყურადღებას აქცევს. ამ საჭიროების ხალხი ფაქტიზის ფასების არიან და ადგილობრივი საოცარი ლამაზი ბუნების ხალხია. იშვიათად თუ შეხვდება ადამიანს ასეთი ხალხი, ვინც აი რო იგრძნობა, რომ ადამიანს მონატრებული აქვს ღმერთისმსახური, ეს ღმერთისმსახურება და სასულო პირში პრაქტიკულად ღმერთს უყურებს. საკუთრებული სიხარული გამოიწვია საცხოვრად ნახტუშობის ხატი ჩამოგზავნდა 2007 წელს ფორსოფელში გამაჩერეჩვენ ეს ხატი დავაბრძანეთ განათავსეთ და ჩხალთაში და აჟენაში ყველა დიდ და პატარა მოდიოდა და უზრუნველეს ბარბისებს კითხულობდა ნახტუშობის ხატთან ჩხალთაში წმინდანი გიორგის სახელობის ტაძარში. Amen.
ამ მოგზაურობამ მოიყვანა ეკლესიაში ღვთისმშობლის ხატმა მოიყვანა ეკლესიაში ისეთი ხალხი, რომელიც მე არასდროს არ მინახია მოსული ეკლესიაში. მე რამოდენიმე ადამიანი მოსვლამ განსაკუთრებით გამახარა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვეგონა რომ ეს ადამიანები ასე ადვილად არ მოვიდნენ, ღვთისმშობლებმა ისე ლამაზად მოიყვანა, რომ ამ ხალხს თან ახლდნენ და შემდგომ მიტროპოლიტმა დანიელმა მაგათ ღვთისმშობლის რაინდების სახელები უწოდა. ღვთისმშობლის ჩამობრძანების მადლი ზუსტად იმ დედალმა მოგვი მას რომ დაიწყო რაღაც შემოვიდა რაღაც აი დაიუღიდა თქოს რომ ეგ მოხო და დაინტერესდა ეკლესია მონასტრის ცხოვრებაში და თავებაც პრაქტიკულად ჩაება ან ეკლესია მონასტრის ცხოვრებაში. ქალდობა ჩვენი ტერიტორია. ამის იქით უკვე აფხაზები არიან. გაკუფილი არიან დასაკვირველია ბოროტი ძალი და ეს დანაყოფი არის დიდი ნაპრალი და არის დიდი ჭრილობა ყველასთვის, ქართველებისთვისაც, აფხაზებისთვისაც და ღვთისმშობელი მოგზანდა და მე ვფიქრობ ეს არის აი დიდი მალას, რომელიც აი ამ ჭრილობას, ამ ნაპრალს აღმოავსებს და ამ ჭრილობას მოაშუშებს და მე ღრმად მწამს, რომ ღვთისმშობლის მოგზანება აი ამ ყველაზე მტკივნეულ წერტილში ეს არის საწინდარი აი ამ ჩვენი კივილის განკურნებისა და ჩვენი ამჭრილობების. დერმეცა გეუბნებით ფივდა ცული საერისა ჩვენისა თავრობისა და მხედრობისა მისისათვის. დერმეცა გეუბნებით უწმიდესისა და უნეტარესისა ვიძგან ცხოვრობდით ამ მეწაზე და რაღაცნაირად ის ხალხი ცოცხალია მიცაგებოდა ჩვენი წინაპრები საკარელი არავის არ აკუთვნებდა რომ ადამიანს უფროსო ადგილა წარმოადგენდა. ეს არის ძალადობა და რასაც ეს ასე არ დამთავრდებოდა არ სანამ არ დაალაგდებოდა ყველაფერი ეს ისე არ შეიძლება ესე იყოს და ამას არ უნდა შევიდეოდეთ. ჩვენი გადმოსვლაც ამას ნიშნავს, რომ ჩვენ შეიძლება ქარავა მომხრემ აი და მოიცემში რომ ესე ფიზიკური ძალის გამოყენებით თქო დავრულე, მაგრამ ოსკო შემდგომარებას არ უნდა შეფოში არ შევიდეოდეთ. ზეხა ალბათ იმედია რომ დავაკეთებ, იმედია რომ აიცნება ეს საფორი და იმედია რომ აი როგორც მოვედი დაკარგე ესე რომ დავაგზავნებ, უბრალოდ ჩვენ ესეც ამბობთ ესე ხუმრიდან და ესე რომ დავაგზავნებ, დავაგზავნებ და ამას ხო ხარ ცითა განკურნე მადლი და შენი და ყოლა ცვლი და ზოგად მეტერები ვართ და
და ხეობა მოსახლეობა ზემოაფხაზეთის დამკლად ბედნიერები ვარ წმინდა ღვთისმშობლის ხატი იკურნება ზემოაფხაზეთში და ამოცის მოეტანოს მშვიდობა მოეტანოს ბედნიერება გამთლიანება და ცისლა და ჩვენი მიზნებისგან დარწმუნებული რომ ძალიან მალე შევოცხლებში და სოფლში დავწალებ წმინდა ყველა წმინდა ღვთისმშობლის ხატს. ღვთისმშობლის მიტროპოლიტ დანიელის და მიტროპოლიტ ნიკოლოზის მეთაურობით ღვთისმშობლის ხატი ჩამოაგზავნა ხოდორის ხეობაში ზემოაფხაზეთში და განსაკუთრებულად იგრძნობა მადლი ამ დღეებში და მე ვერ შევიკავე თავი და გამოვხდი რომ ასეთი ბედნიერ ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილვარ თქვა ისეთი სიხარულია როდესაც ვიცით გრძნობთ რომ დედა ღვთისმშობელი უშუალოდ ჩვენთან არის და ფარველობს და ვსყალობს მეთმა დაგვწოთ თქვენ ვინც არ დაიზარეთ, გაიჭიროთ და ჩამოხედეთ ასეთ თულ პირობებში. არ არის ადვილი აქ ღვთისმშობლობაში ჩამოსვლა და აქ მოგზაურობა, გადაადგილება, მაგრამ რომელიც შევთხოვო, რომელმა ეს დაგიფასოთ და შეიწყოს თქვენი მოღვაწეობა, ჩვენი მოღვაწეობა და ერთობაში, მთლიანობაში გაგვახაროთ და აგვაბრწყინოს რომელმა გაგვაწეოს და გაგვაბრწყინოს. ის საიდუმლოა ჩვენი ეს აკეთება. ხალხიც დაბრუნდა მეტი. მე მინდა აღნიშნო ის, რომ კონდორის ხეობაში მე 53 წელიწადი დავიბადე და მე არასდროს არ მახსოვს ისეთი გალამაზებული და აყვავებული ხეობა, როგორიც იყო აი აგვისტოს მოვლენებამდე. აი მას პირნათლად გეუბნებით, რომ იქ ბაღიც კი გავხსენით, არასდროს არ მახსოვს, იქ ბაღი ყოფილიყო, ბანკი აშენდა. რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცა გააკეთა სახელმწიფომ მისათვის, რომ კონდორის ხეობაში დაყავდა და გალამაზდა, ძალიან გალამაზდა. მე მაგალითად მე ამაყობდა კონდორის ხეობაში ცხოვრებას, მაგრამ სამწუხაროდ აგვისტოს მოვლენებმა განაახლა, რომ თურმე მარტო ეს არ კმარა ვთქვათ, დაიწყო ავიაციამ დაბომბა კონდორის ხეობის, ეს რამდენად ვიცით, რუსეთის თავდაცვის სამინისტროს დიპლომატები და ბომბავდნენ ხეობას. ისეთი დიდი ბომბებით, რომ პრაქტიკულად მიწის ძრა გეგონებოდა. აი, მთლიანად დედამიწა ერეოდა. ეს გარდა სამ დღის განმავლობაში პრაქტიკულად დაიცალა ხეობა, თავრობა, ჯარი, მოსახლეობაც აბსოლუტურად დაიცალა.
დარჩა რამოდენიმე ადამიანი, ვინც უბრალოდ ვერ მოახერხა დატოვა ხეობის ან ვერ შეძლო ფიზიკური მდგომარეობის გამოამატყობები ინვალიდები. მარტო იყო დაბომბა და ერთი ტყვე არ გავარდნილა, არანაირი ბრძოლა არ იყო საერთოდ. არავინ, აი არ დარჩა ადამიანი, ერთი ადამიანი, რომელიც შეეწინააღმდეგებოდა თქვა მტერს დახვედროდა. ამაზე მე გააკეთა შეგვიძლია მინისტრმა კომენტარი, რომ ყოველთვის რაღაც საშუალება იყო აყაში არ მოხვედრილიყო ჯარი და იმიტომ გამოიყვანა, მაგრამ მოხდი თბილისში მომეჩი და უცმინესი აგუშებდა და გორი ბომბებოდა და იყო საშუალება რომ გასვლისას თქვა ფორში დაბომბაში ამოყოლებავით და ორი დღე მუხმოდრეკლი ვითხოვდით მე და მომარაკელი კოდორში დაბრუნებას და ორი დღის მერე გაგუშეს და გულის ტკივილი ჯვარში შეხვდნენ პოლიციელები მაგათ არ გააჩერეს და ჩაიარეს. ხაიში შევხვდი შუშრების მაიორს გოჩა ჯომინავას, რომელსაც რომ შევეკითხე ვითარება, თითქოს ყველაფერი ნორმალურად არის, რომ მე ხაითაურბას მას შევხვდი ხაიში და მე დადაბრუნდი ხეობაში და დაგეწევით. ხეობაში რო გადავედი, თქმა უნდა არ დაგვეწია ჯომინავა. გენჭუში, სოფელ გენჭუში შევხვდი სარდალს. და შევეკითხე ბატონოსო, რა ვითარება? მითხრა ყველაფერი კარგად არისო. ეს ხდება 12 აგვისტოს. სარდალი მეუბნება, ყველაფერი კარგად არისო, ნურაფრის მუშიკი შეიძლებათო და ასე დაგამშვიდობთ, თურმე ისიც გადმოდის უღელტე ხელზე. დაიწყო დაბომბა. ორი ნურაფრი დისანტ გადმოსეს სოფელ ჩხატაში და შემდგომ ეს აფხაზეთის ჯარი წამოვიდა ფეხით სოფელ აჟარისკენ. მე ვიყავდი ქვედა მონასტერში, სადაც ვაშავდი მონასტერს ქვემო ჟონაში. შევედი სინაკში და დავიწყე ლოცვა და რუსაც მონასტერს დავიწყე სრულა, მივხვდი რომ ქვეყნას აზრი არ ჰქონდა. პრაქტიკულად ან დამხვიდავდნენ, ან თვია მომხდებოდა ყველა შემთხვევაში, ოთხივე მხრიდან ისროდნენ მონასტერს და მოახერხე გამოსვლა და მოვედი ზედა მონასტერში, სადაც მამებმა მეგულებდა და ხედავ რა ვითარება და მინდა გამიხნევებინა დედები იყვნენ, აი ეს ცოტა უხერხულია, ეს ანგელოზები ადამიანები რაღაც შიშე ვარ ქონოდით მაი და მე ვუთხარი რომ მამებს ვუთხარი რომ მეთქი ცული მდგომარეობა მე მგონია შეიძლება ჩვენ დახვიტონ და ამიტომ დავდგეთ ლოცვა და მოემზადოთ მეთქი რომ თვისინაში წარუდგეთ შევიმოზეთ და დავანდეთ სარტლები და დავიწყეთ ლოცვა წმინდანინოს სახელობის მონასტერში. და როდესაც მოვიდნენ მოგვიახლა გზიდან დაუშინეს ტყვიამქროვი მონასტერს. მოხდის წყალობით ტყვია არავის არ მოხვდა. არავინ არ დაზარალდა მონასტერი პრაქტიკულად დაცხრილეს, რასაც ქვია და შემდეგ ამოვიდნენ მონასტერში და ყვირილით უხეში ლაპარაკით გვიბზანეს გამოსვლა ყველა ბალკონზე და აივანი აქვს მონასტერს და გამოვედით აივანზე და კედელთან ჩავგამწკრივეს, ეკითხებიან ვინ ახართ, რას აკეთებთ, რა გინდათ აქ, ჩვენ აუხენ ჩვენ პერმონოზები ვართ, ვოცულობთ. ესენი იყვნენ აფხაზები გუდაუთიდან და ეშერიდან. ანუ მაგაცე მე დღეს თვითონ აფხაზებმა რომ ესენი რეზერვისტები იყვნენ, ესე არ იყო რეგულარული არმიის წარმომადგენლები და ძალიან
უხეშად და ცუდად მოიხსენ და ერთი მომენტი დამჭირდა უშუალოდ რაღაც ისეთი კაცი დალაპარაკება ერთ-ერთ ადამიანთან რომელიც მაგათი მეტყობა უფროსი იყო და უხეშად იქცეოდა მე აღვსენ რომ ავი მაგილები მკვიდრი ვარ და ამან იმოქმედა მაგაცე და პრაქტიკულად უკან დაიხინდა თქოს რომ არ ვიცოდითო და ბოდიში მოიხადეს და ისე წავიდა. და ჩვენ დავშვიდით თავთან ნუ ვინაიდან ახალ საერთო ენა მოვნახეთ რომ თქვათ არ გერჩიან. დაბრუნდით შევედით ისე 60-ში და აი შტაბეჯით ბისკოში ვიმყოფებით ახლა. და ეთყობა მეორე ჯგუფი იყო იქ მათ შემდეგ რომ მოდიოდა იმან იმათ კიდევ დაგვცხეს ესე კიდევ გვესურეს ტყვია მქვევები მე ვთქვით რომ პრაქტიკულად ეს გამოკითხავება სახს რატომ და ეს რო ტყვია თუ სახში არავინ არა და კაციშვილი არ მოწინააღმდეგე არავინ არ ტყვია არ გასულილა ერთადერთი აფხაზი დაიღუპა ისი თვითონ აფხაზებმა მოკლეს და არავითარებაში შევიდა სახლში იქ ქართული ახალი ფორმა დაინახა ჩაიცვა ეს ფორმა და გამოვიდა და გამოვიდა რომ ნახეს რომ ქართული ეგონათ ქართული იყო და ეს ოეს და მოკლეს ა ეს იყო და ეს აი პრაქტიკულად მსხვერპლი გუთოისობაში ერთი აფხაზი მოკლა ის აფხაზების ხელით შემდეგ მოვიდა თავდაცვის მინისტრის მოადგილე გარი კუპა არის ეს ადრე ვიცნობდი ჩვენ ერთმანეთს და რომ მოვიდა მე აღხსენე ასე და ასე მოიხსენე მეთქი ასე იქცევიან და თქოს თავის გამართლება დაიწყო რომ ეს არ არისო რეგულარული ჯარის წარმომადგენლები ეს რეზერვისტები არიან და ამათ ჯგუფს ვერ მოთხოვო და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით გოდორის ხეობა დაიკავეს აფხაზებმა და რუსებმა. თავიდან აფხაზები შემოვიდნენ. ისე რომ გოდორის ხეობაში არანაირი ძლიერმდებობა არ ნახეს. იმ დღიდან პრაქტიკულად 13 რიცხვიდან დააყვევით თვენ ახერვის განმავლობაში 10-15 სატვირთო მანქანები, ეს სამხედრო ურალები, კამაზები, სამასვალი ეზიდებოდნენ ტყვია წამალს კოდორის ხეობიდან. კოდორის ხეობა დაემსგავსა მიტოვებულ სასაფლაოს. ყველაზე ლამაზი რაც მასურს მე კოდორის ხეობა და ყველაზე საშინელი. შეიცვალა პრაქტიკულად 3 დღეში ყველაფერი. აბსოლუტურად შეიძლება. და შემდგომ მოვიდნენ აფხაზები და რუსები და აფხაზეთის სამდოვება და ესეთი ცოტა უხეში ურთიერთობა ჰქონდა. აქტიურობდნენ მაინც აი ეს ხალხი რუსეთიდან ჩამოსული ეთყობა ფსპ-ს ხალხი იყვნენ. ასე ესეთი მელეკი გამოდგა ერთ-ერთი რომ თავიდან თქვა ფოტოგრაფი ვარ და მე შუების მაიორი ყოფილა და წარგვიდგინეს ასეთი ულტიმატუმი რომ თუ თქვენ აღიარებთ აფხაზეთის სახელმწიფოს დაემორჩილებით მიიღებთ მოქალაქეობას დაემორჩილებით აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ საპატრიარქოს რომელიც არ არსებობს ბუნებაში ნებაში მაშინ არაფერი წინასაც დამდგმარ აქვს იყავით დარჩით ილოცეთ ნაღონ ჩვენთან უნდა გქონდეთ თქვათ ურთიერთობა ჩვენ საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიას მემორჩილებით და არა სხვას ამიტომ ვარი უთხარით ამაზე რამაც მაგათი მაგათქვია გაღიზიანება გამოიწვია მათ დაწერეს შეადგინეს საბუთი რის საფუძველზეც ჩვენ პრაქტიკულად უნდა დაგვეტოვებინა აფხაზეთის ტერიტორია, ზემო აფხაზეთის ტერიტორია, ვინაიდან ეს არის აფხაზეთის ტერიტორია, ჩვენ არ ვაღიარებთ მაგათ იურისდიქციას, არ ვემორჩილებით მაგათ და ხშირად შეგვახსენებდნენ ამაზე რომ აბა როდის დატოვებთ ხეობას, როდის ახვალთ, მაგრამ ღვთის მადლით წყალობით 7 თვე იმის მერე ჩვენ კონდორის ხეობაში გავძელით. რასაც ქვია გავძელით. ამ 7 თვის განმავლობაში პრაქტიკულად თქვენ წარმოგიდგენიათ რა პირობებში ვიყოდით.
იქ ყველაფერი განადგურებულია. სოხუმში ყველაფერი სამაგი ძვირია. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ შემოსავალი არანაირი არ აქვს, შემოწირულობა არ არის, ვინაიდან მოსახლეობა არ არის. საპატრიარქო გაგვიწერდა ხმარება უშუალოდ უწმინდესმა მეუფე დანიელმა და ფხაზის მთავრობამ გაგვიწერდა ხმარება, ერთიჯერადი დახმარება, რაღაც 1400 ლარის პარალელში, თვითონ მონასტრის წევზე 200 ლარი. რომელიც გვეყო, თქვა მარხვის დროს, მარხვის პერიოდში, თქვა რაღაც პროდუქტი შეგვიძინა, ნაწილი პროდუქტის. დაიწყებით წილას და დაიწყებით და სხვა. როგორია, როდესაც კიდევ ღვთის წინაშე შვიდი გულით დადგინდა, ილუზორული და სულიერი. ღმერთი განსაკუთრებულ ნუგეს გვაძლევს და ჩვენ ნებით, რა თქმა უნდა, არც გვიფიქრია კოდორის ხეობის დატოვება, თუ არა ძალა და თუ არა ესეთი უხეში ფორმით ჩვენი გამოძევება კოდორის ხეობიდან ჩვენ არ წამოვიდოდით, რაც არ უნდა მომხდარიყო და არც გვიფიქრია ამაზე და კურთხევა პირნათლად შევასრულეთ, რაც ჩვენ მოწონდეს მომდევნო შენი ეს ვეფენ ზანდენ პოლიტის ენჩეზის მინისტრი სერგეი არის სახელი, გვარად ჩოკუა, მას ახლა თავდაცვის მინისტრის მოადგილე გენერალი საკანი, იყვნენ უშიშროების წარმომადგენლები, თავდაცვის სამინისტრო წარმომადგენლები, პრეზიდენტის პირად დაცვის უფროსი, აფხაზეთის პრეზიდენტის და ორი ადამიანი იყვნენ რუსეთიდან. მათ წარმოადგენს თავისი თავი რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებად. ერთ-ერთს გენადი ერქვა. და მოითხოვეს ჩვენთან ესეთი შეგვიითხენ პასპორტებს, თქვენ მიიღებთ ხარტუათ ამას მოქალაქობა მიიღოთ, პასპორტი რო აიღოთ და სვანს ჩაგიტევთ და მეუთხარი მე ქართველი ვარ თქვა და ამ შემთხვევაში თუ ასე უდგებით საკითხს, აი სვანები ვარ, გინდა თუ არა, მაშინ მე სვანი არ ვარ თქვა, მე ქართველი ვარ თქვა. სვანი მე ვარ, მაშინ როდესაც ვისავ აი ამ კუთხის ღირსებას და როგორც საქართველოს მოქალაქე მე ქართველი ვარ. ამაზე ძალიან არაადეკვატური პასუხი იყო, აი ძალიან არ მოეწონათ ეს ჩემი პასუხი. მე შევეკითხე, აი რა პირობებით როგორ უნდა მოხდეს ეს პასპორტის აღება? როგორ და აი ქართულ პასპორტი უნდა ჩააბარო და რუსული უნდა, ეს აფხაზური უნდა აიღო. მაგრამ ქართული პასპორტის ჩაბარების შემთხვევაში მე ხომ საქართველოს მოქალაქე ვარ მითქი და საქართველოს მოქალაქეობა როგორ იქნებოდ? აი საქართველოს მოქალაქეობა ავტომატურად გეკარგება თუ იმიტომ რომ აფხაზეთის კანონი არ ითვალისწინებს ორი ქვეყნის მოქალაქეობას აფხაზეთის საქართველოსთან, მარტო რუსებთან. აქედან გამომდინარე ჩანს, რომ ზეგი უნდა წმენაც უნდა დაკარგო და ეროვნებაც. და მე პირდაპირ ვთქვა, მე ვთქვა წმენას და ენას ნუ შეეხებით და დანარჩენი მე ვთქვა ახლა იქ სადაც თქვა არ შეიძლება ქუჩის გადასვლა, იქ არ გადავალ და კანონებს არ დავარღვევით. ან თვითონ ითხოვდნენ მოსახლეობა დაბრუნდეს ხეობაში. და მე ვთქვა აი ჩვენ რა ვიმყოფებით, ეს ამ მოსახლეობისთვის რაღაც იმედია და ამ შემთხვევაში მოსახლეობა შეიძლება დაბრუნდეს ჩვენ თუ აქ ვიქნებით და ასეთ პირობებით პასპორტს და მოქალაქეობას ჩვენ არ მივიღებთ. ამანაც გააღიზიანა და დამისვის შეკითხვა, აი როგორი იყო აგვისტომდე თქვა კოდორის ხეობაში ცხოვრება და მე ვუთხარი რუსულად რაც ვიტალა მეთქი ზდეჟი.
кипела, процветала здесь. Сейчас метки после вашего прихода на брошенные могилы похожие дома. Ну, это Обама церкви дал свой сайт тут. Чуэнс диалог с Агизианы були, Абразы були, Цавиде. Зустав, месамы дрес, сам сацевицка плюсас, тетмецы давам таурет, цирва, гами сам сацев. Да, мы упеданилось. Да, улекет, мы упеданилось. Там им шиту бетку, тхава бетна, карс молод дрес, сами манкана. Гори, ай, вилисис типис, манканем би, сам хитро. Да, эрти, Састрапо, сам хитро, Састрапо. А я сети. Таблетка смотри нахер. Да, когда мы увидим шеяры были, эти его полковники, чарис кацеби, бронежилеты бит, автоматы бит, медзебары дзагле бит, а и кино еще рубинахи, овчарки бит, германы бит, армия. А мы увидим пидапи сахши, задать чен, мы уже сахту за монастырь, когда дровит кантавсы были. Да, все выгит, винали с мамой Гюри, мы утхали, мы вон. Састрапо, ну да, мы им задут, да, он да, царик вон, цохомщи. Рахте ба ше иткет унда да киткот ме утхари карги да ме моемзадеби метки да марто аро ყველაო ме утхари ке ме марто сакмареси вико метки ром маграм ара мамები ყველა იგი სამნივე ყავით მამები мама забулони პირველი და мама бизина ковалия да деда ჩემი გამოშობლები 80-ის დედა მყავს 85-ის мама მყავს და გამოვიდნენ და ში რო გაიგეს რომ ჩვენ პრაქტიკულად მიყავართ ახლა დედამ და ისე ნერვიანა და ტირილი დაიწყო და ისეთი მე მოგახსენეთ სამი ძმა ყავს გარდაცვლილი და ძმები და მე ერთი დაურჩი დედმამიშვილები და მე კიდევ ახლა მოხუცი დედის თვალწინ ასე პრაქტიკულად ძალით უნდა წამეყვანონ ისეთი საშინელი სურათი იყო ეს რომ იმდა ჩემის ცრემლები მე ალბათ სამარაში ჩამყვება ისეთი მწარე სურათი იყო. პირდაპირ თავდაცვის სამინისტროში მიიყვანეს. თავდაცვის სამინისტროში თავდაცვის მინისტრთან. თავდაცვის მინისტრი რო შევედით კაბინეტში არც ამდგა რა, იჯდა და დაჯიკითო დივანი იდგა მის წინ, აქ ტელეკამერები, ხალხი სავსეა, თავრომის წარმომადგენლები და რო დაიწყო მაგან ჩვენ ლანძღვაგინება, ისე დაახლოებით ერთი 30-40 წუთი, გვანძღა და გვაგინა და დაგვპირდა რომ ჩემი ხელითო პირდაპირ დაგხვრიტავ და ესე იგი ვფიქრობდი ამ დროის განმავლობაში, იქნებ ამ 40 წუთის განმავლობაში იქნებ თქواس რა დავაშავეთ, აი რაში გვდებენ ბრალს. აი ჩვენი სახით ლანძღავდნენ აგინებდნენ საქართველოს. რატო არ აღიარებთ აფხაზეთ როგორც აკე სახელმწიფოს, რატო არ მორჩილებით მამაბესარიონს და რატო არ აღიარებთ ეს მამაბესარიონი არის ადგილობრივი მღვდელი, რომელიც ჩვენი ეკლესიის მიერ არის წლის მიერ არის ნაკურთხი და მე არ დაემორჩილებ ეკლესიას და უკანონოა პრაქტიკულად მათი უნდა მსახურება. Да, ай ჩვენ ვაღიარებთ თქვენ რატო არ აღიარებთ და ერთი სიტყვით რაც ესე იგი შეეძლო ცუდი ეთქვა ყველაფერი თავს დაგვატეხა. შემდეგ გასამბრძანება უშიშროების გამომძებლებს დავეკითხეთ თითოეულად ყველა და იმ დღესვე გამოვიყვანეთ საზღვარი და გამოვეძებეთ ხაიტიდან. მაშინ ჩვენ თხოვეთ იქნებ მაშინ ჩვენ დაბრუნდეთ და ნივთები აგვო ჩვენ და ერთი დღით ამის უფლება წარმოგვცეს. Машин ჩვენ უთხარით რომ აი იქ იმყოფებოდა დაიბარეს მამაბესარიონიც იქ იმყოფებოდა და აუხსენეთ რომ ჩვენ პირველ შეწირულის სტარიგები ტრაპეზზე ბრძანდება და მაგის ხელის შეხების უფლება არავის არ აქვს მარტო სასულიერს და თქვენიც თუ ასეთ რაღაც არ შეიძლება ეს ღვთის გმობა იქნება ასეთი თუ ამის უფლებას არ მოგვცემთ მამაბესარიონმა მეო ჩემო გლებს გავაგზავნიო და ხვალ დედებსაც წამოვიყვანთო და მაგათთან ერთად თქვენს ნივთებსაც წამოვიგებთო და ამ ტარიგებსაც წამოვაბრძანებთო. ერთი სიტყვით ისევ ჩაქვსვეს ამ სამხედრო მანქანაში და გამოიყვანეს ენგურზე და დავიშდოვეთ ერთმანეთს. მეორე დღეს
წამოიყვანეს დედები, რაღაც ნივთებისაც ჰქონდა ხოლმე, მაგალითად ჩაიდეოდა ის ნივთების ნაწილი მონასტრის, ორი მონასტრის. და სამდუბოებამ, მხარის სამდუბოებამ წამოაგზავნა ეს ტარიკი, ტარიკები, ორი ტარიკი და ენგურზე გადმოგწეს. სულიერი თვალსაზრისით ძალიან ასეთი საშინელი სურათი არის. აი, თქვა თუ ისინი არიან ღმერთის მოწმე და თუ ისინი არიან ღმერთის მსახურები. თუ ვერ დაინახეს თქვა ჩვენში ღმერთის მსახურები, იმის გამო ჩვენ ქართველები ვართ და ჩვენ გაბრაზებული ვართ. წარმოიდგინეთ სურათი. ტარიკი, რომელიც არის ქრისტეს სისხლი და ხორცი. მღვდლებმა ეს წამოაბრძანეს. გადმოგვწეს. აი თქვენი ქრისტე. აი თქვენი ქრისტეს მსახურები. აი თქვენი ქრისტე. და წაბრძანეთ თაკიდან. არ გვინდა. პრაქტიკულად ეს ნიშნავს ღმერთის გამოძებას, ღმერთის უარყოფას, ღმერთზე ვარისტკმას. ღვთის მსახურები, ეკლესიის მსახურებზე ვარისტკმას. საბოლოო ჯამში გამოდის, რომ ღვთის მშობლის წილხედრობაზე, ანუ ღვთის მშობლის ფარველობაზე თქვას, თქვენს ვარ. ეს ხომ პრაქტიკულად კატასტროფა ამათთვის. და ჩვენ ეს გავიკვირდა, რომ როგორ, აი როგორ, ასე როგორ შეიძლება და მოქცეულიყო ღვთის მსახური. თუმცა დავძენ, რომ მათი ღვთის მსახურება შემოიფარგლება რუსეთის ინტერესების გატარებით. რასაც უბრძანებ რუსეთი აფხაზეთის თავრობის წარმომადგენლები იქნებიან, სასულიერები იქნებიან, თუ მოსახლეობა, იქ მცხოვრები ხალხი, იქ მყოფი ხალხი უმორჩილესად ასრულებს ამას. აი სოხუმში და სოჩაში ერთნაირი გრძნობაა. აი სოჩა ხუთგზის რუსეთია. იგივე გრძნობაა სოხუმშიც. პრაქტიკულად რუსეთია. აი ატმოსფერო არის რუსული. და მიუხედავად ყველაფრისა მე ღრმად მწამს და მჯერა, რომ საქართველო გაერთიანებული გამთლიანდება და ადრე თუ გვიან ეს დროებით დაკარგული ტერიტორიები ისევ საქართველოს იურისდიქციაში, საქართველოს საზღვრებში იქ მოექცება. ყველაზე კარგი გამოსავალი დღევანდელი ჩვენი მდგომარეობიდან არის აბსოლუტურად მინდობა დედა ეკლესიაზე და დამორჩილება და დაჯერება ჩვენი უწმინდესის. თუ გვიშველის მორჩილად დაჯერება, სიყვარული და რწმენით დაჯერება ჩვენი უწმინდესის. მე ვევედრები უფალ ღმერთს, დედა ღვთისმშობელს, ყველა ჩვენ წმინდანებს, რომ ღმერთმა ინებოს, გაერთიანოს და გააფთიანოს და გააფრთხილოს ქართველები. ღმერთმა ბედნიერი აღდგომა გაგვიტანოს ჩვენ და სრულად საქართველოს. და მინდა რაც შეიძლება მალე მოხდეს ის, რაზე ჩვენ ვილაპარაკეთ. დამორჩილება, ყურადღება, გულისხმა უნდა ყოთ და ვაკეთოთ ყველა ჩვენი საქმე, ჩვენს გასაკეთებს სხვა არანარ გააკეთებს. და როდესაც საქართველოს უჭირდა ყოველთვის ერთ მუშტად იკვრებოდა ქართველიერი, აი ეს ჟამი არის დღეს, როდესაც ქართველი ადამიანი როგორც ღვიძლი ძმები და ძმები აი ასე უნდა დადგინ ერთად, დაუდგეთ ერთად და მარტო პირადულზე კი არ უნდა ვიზრუნოთ, პირველ რიგში ვიზრუნოთ იმაზე, როგორ გადავარჩინოთ აი ასეთ მდგომარეობაში ყოფი ჩვენი სამშობლო. და ვიცით, რომ ამისათვის მარტო ღმერთ შეუძლია კურთხევა მისცეს და ღვთის ნებას ჩვენი უწმინდესი გამგვიცხადებს. შეგვეძლოს ხვალე ღმერთი ჩვენ და სულიად საქართველოს. ამინ. მორწყვ ქართულ მიწაზე
ისევ სისხლის წვიმაელის. ერმა ბევრჯერ დაამიწა, ბევრჯერ აღსკარი სხვა. ამუბადლო მდინარეებს, ამუბადლო ზღვას, ცისფერი არ ღირსებია მხოლოდ სისხლის. ვაი ჩემო საქართველო, შენ არ გევხარ სხვას, და პატარა რის პატარა, ვინ ჯიბერავს ქმას. დიდომ ღმერთი შევიხარ, ღმერთი გაჩნდა შენ. ფრენაბავი შეეძლო, შობა შოთა სენი, უქარქარ, ხმალ აღსტეკ. ბაქშველის, შენ არ ხარი მშჯული, ნიავის ადმკერის. პატარა, ვის პატარა, დაუყოთ რომ დიდი გვებდვის, დიდი არა, ბევრი, შენ ბეხთა მწერი, ვაღლახ მწერიც რომ არა თყავს, შენ შესაფერი. ნეტავემ დროს შამ ქორიანს, დიდ გორიანს და ბასიანს. მილიონი რომ ებრძოლა და უხვდო და შენ სასიანს. შენი ზურგი არ უნახავ, სულთან წასულ ბიზანტიას, გაიღვიძეთ სწორემ შემდეგ, ყველაფერი მიანს. კლავდნენ ზღაპრულ დევის გავსა, თავს ჭრიდნენ და თავს ფარავდნენ. დიდი რომ არ ყოფილიყავ, დევი რომ არ ყოფილიყავ, რასიზამ. ერის სულო გეძებ გეძებ, ორა იშვიათად.